Hey Tech Squad, მოკლედ ვისაც smart TV გაქვთ, ალბათ ყველას გეცოდინებათ პრობლემა, რომელსაც ტელევიზორში რაიმეს მოძებნა ქვია. ეს იქნება Netflix-ზე ფილმი, YouTube-ზე ვიდეო თუ ასე შემდეგ. მართვის პულტით უნდა ეძებოთ ასოები, მერე წაშლა მოგინდებათ, წაშლა ცალკე უნდა ეძებოთ, მერე თავიდან წერა, ან მაუსი და კლავიატურა სადენიანი უნდა შეერთოთ, მიხვიდეთ ახლოს და მოკლედ ეს ყველაფერი ძალიან ბევრ წვალებასთან არის დაკავშირებული. დღეს კი უნდა ვისაუბროთ ამ ყველაფრის გამოსავალზე Logitech K400 Plus-ზე, რომლის დახმარებითაც შესაძლებელია ტელევიზორში ნავიგაცია და რაც ყველაზე მთავარია, საკუთარი სავარძლიდან ძალიან კომფორტულად. Logitech K400 Plus-ი არის უსადენო, ანუ wireless კლავიატურა, რომელიც არის ძალიან მოსახერხებელი, პრაქტიკული და რაც ყველაზე მთავარია საჭირო. ასე რომ მოდი ახლა ერთად გავხსნათ, განბოქსოთ და თან ვისაუბროთ მის მონაცემებზე და ვნახოთ დეტალებში ყველაფერი. რადგან ეს მარტო კლავიატურა არ არის. შეფუთავს თუ შევხედავთ, უკვე მივხვდებით თუ რასთან აგვაქვს საქმე, მაგრამ მე მინდა რომ თან გავხსნათ და ისე ვნახოთ. ჩემი აზრით ეს მარტო კლავიატურა არ არის. ეს არის კომბინირებული სანავიგაციო სისტემა ტელევიზორისთვის. მოდი ერთად ვნახოთ, როგორ გამოიყურება კლავიატურა ვიზუალურად. ესე იგი, სანამ უშუალოდ კლავიატურაზე გადავალთ, უნდა გითხრათ Logitech-ზე. Logitech-ი ალბათ ყველას გაგიგიათ, არის შვეიცარიული კომპანია, რომელიც 1991 წელს დაარსდა. დაარსებიდან მალევე მოხდა Silicon Valley-ზე და უკვე ძალიან სწრაფი ტემპებით განვითარდა. ეხა სადაც არის, ყველამ ვიცით, ნახოთ უშუალოდ კლავიატურა, რომელიც როგორც გითხარით, მარტო კლავიატურა არ არის. და რატომ? იმიტომ რომ კლავიატურაზე მოთავსებულია ცალკე touchpad-ი. მაგრამ სანამ touchpad-ზე მივალთ, აი ეს ადგილი უნდა მოვხსნათ. აქ არის მოთავსებული 2A, ანუ AA ელემენტი, რომელიც მოყვება შეფუთვაში ამ კლავიატურას და მისი სამუშაო ხანგრძლივობა არის არც მეტი არც ნაკლები 18 თვე. ანუ 18 თვემდე შესაძლებელია ამ ელემენტებით გამოიყენოთ. ენერგიის დაზოგვაში გვეხმარება აი ამ ადგილას მოთავსებული ჩართვა გათიშვის ღილაკები. ამით კიდევ უფრო დიდხანს შეინახავთ ელემენტს. მარცხენა მხარეს მოთავსებულია აი ესეთი ყვითელი ლამაზი ღილაკი, რომელიც არის რეალურად მაუსის მარჯვენა ღილაკი. და მოდი ბევრი როა ვილაპარაკოთ, დავაქონით, რაც ყველაზე მთავარია. ყუთში მოთავსებულია ასევე გადამცემი, რომელიც ძალიან პატარა და კომპაქტურია და ამ გადამცემის მოთავსების შემდეგ დავუკავშირდებთ ტელევიზორს და მას გამოვიყენებთ როგორც არ ვიცი, პირადი კომპიუტერი. შეგვიძლია ვსკროლოთ, ავკრიფოთ ტექსტი და ასე შემდეგ. მოდი შევაერთოთ ტელევიზორში და ერთად ვნახოთ თუ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. სხვათა შორის შეგახსენებთ, რომ ამ კლავიატურის დაერთება შესაძლებელია როგორც ტელევიზორზე, ასევე smartphone-ზე, ტაბლეტზე, იმ ტაბლეტებზე, რომელსაც დამატებითი კლავიატურა შეერთების ფუნქცია გააჩნია. ეხლა კი მოდი შევაერთოთ კლაპ და დაკონექტებულები ვართ. ჩავთვით ჩვენი კლავიატურა. რაც შეეხება კლავიატურის დაჭერის სიშორეს, საკუთარი სავარძლიდან, ხალიჩიდან, როდესაც გინდათ ტელევიზორში ფილმის ყურება, 10 მეტრის რადიუსი გაქვთ იმისთვის, რომ ლაგების გარეშე, სხვათა შორის, როგორც ამას Logitech-ი ამბობს, გამოიყენოთ კლავიატურა ტელევიზორთან. ეხლა ჩავთეთ და მოვიდა დრო, გავტესტოთ, შევაერთეთ ყველაფერი. შეგვიძლია აი ნავიგაცია ჩვეულებრივ ღილაკებით, როგორც ეს კომპიუტერშია. მაგალითად შევიდეთ YouTube-ზე და მოვძებნოთ ჩვენი YouTube არხი. ძებნაში ჩვეულებრივ შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც კომპიუტერზე GDaneliabusiness Enter და იმ ვიდეოს ვერ გვაჩვენებს, რომელიც ჯერ არ დადებულა, ეხლა რასაც ვიღებთ, მაგრამ შეგიძლიათ ნახოთ, ჩვეულებრივ შეგვიძლია კლავიატურის ფუნქციონალი გამოვიყენოთ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ასევე ყურადღებარი გასამახვილებელი, საკმაოდ ჩუმი ღილაკებია და ტელევიზორის შემთხვევაში, სახლის შემთხვევაში ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. აი ნახეთ. touchpad-ით შეგიძლია სკროლო კიდეს ჩვეულებრივ, ასე ორი ხაზით, როგორც ლეპტოპებში არის. ასევე touchpad-ის ზემოთ მოთავსებულია 3 ღილაკი, ხმის აწევ-დაწევის ღილაკი და ასევე დამუტვის ღილაკი და სხვათა შორის საკმაოდ, როგორც უკვე ვთქვი, რეალისტური შეგრძნება აქვს, ლაგი არ იგრძნობა და აქაც შეგვიძლია, არ ვიცი, ნებისმიერი, მაგალითად, დავგუგლოთ touchpad-ით, გამოვიყენოთ, ჩავაწყაპოთ და Logitech K400. დავგუგლოთ Logitech-ი, ჩამოვსკროლოთ ჩვეულებრივ, აი შეგიძლიათ დააკვირდეთ ჩემს მოქმედებას, ჩვეულებრივ გემრიელად შეგიძლიათ სკროლოთ და მოკლედ შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ შეიძლება სკროლვა და არ ვიცი, ალბათ მეგობრებთან ჩათაობას, ვინმე თუ ტელევიზორით მეგობრებთან ჩათაობს, ამ შემთხვევაში ჩვენი touchpad-ით, რომელიც საკმაოდ ხაოიანი და საკმაოდ ხარისხიანობის შეგრძნებას ტოვებს. შეგვიძლია ჩვეულებრივ ნავიგაციას ახდენ როგორც კომპიუტერში. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ამ კლავიატურის გამოყენება ჩემი აზრით კომპიუტერზე საკმაოდ პრაქტიკული იქნება. რომ შევაჯამოთ დიზაინის კუთხით,
საკმაოდ თხელი, მსუბუქი და რაღაც კლასიკური დიზაინით გამოირჩევა, ჩემი აზრით, ხაოიანი ზედაპირი აქვს და ხელში დასაჭერადად საკმაოდ პრაქტიკულია. ასევე მოყვება შეფუთვაში 2 AA ელემენტი. აქ ასევე არის ადგილი მისი გადამცემის მოსათავსებლად, თუ ერთად გვინდა ეს ყველაფერი იყოს. ჩართვა გათიშვის ღილაკი, ასევე 18 თვემდე ელემენტის გამძლეობა, 10 მეტრამდე მუშაობის რადიუსი, ტელევიზორის ირგვლივ, ტენიანობისგან დაცვა, როგორც ამას Logitech-ი გვეუბნება, ჩუმი ღილაკები და რაც ყველაზე მთავარია, touch panel-ი, რომელიც არის ჩაშენებული თავის ღილაკებთან ერთად და რომელიც ჩემი აზრით არის ამ კლავიატურის ყველაზე დიდი სიმდიდრე. რაც შეეხება K400 Plus-ის ფასებს საქართველოს მაღაზიებში, იწყება 129 ლარიდან. და მაინტერესებს თქვენი აზრი, მეგობრებო, დააკომენტარეთ, რამდენად საჭირო აქვს გავსი კლავიატურა smart ტელევიზორთან, როცა გაქვთ და არ ვიცი, რამდენად პრაქტიკულია, თუნდაც როდესაც ტელევიზორში პულტით ცდილობთ ნავიგაციას. და ვიდეოს აღწერაში ექნება ლინკი, უშუალოდ სადაც შეგიძლიათ ნახოთ ეს კლავიატურა, მისი მონაცემები და არ ვიცი, შეიძინოთ კიდეს ქართულ მაღაზიებში. ასევე არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ GDaneliabusiness არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს და დამიკომენტაროთ, რას ფიქრობთ ამ კლავიატურაზე. მე კი ვფიქრობ, რომ smart ტელევიზორები ცოტა მეტ განვითარებას საჭიროებს და ეს ერთ-ერთი კარგად და დიდად წინ გადადგმული ნაბიჯია.